ბერია და სტალინი არ გამოხატავდნენ ქართველი ერის სუვერენულ ნებას. ისინი არ იყვნენ არჩეული ქართველი ხალხის მიერ. ეს იყო ესე იგი ოკუპანტის სახელმწიფო, რომელმაც გაანადგურა 1921 წელს დემოკრატიული რესპუბლიკა, დაამხო საყოველთაო არჩევნების გზით არჩეული მისი მთავრობა და ისინი ხელმძღვანელობდნენ საკუთარ შეხედულებით და არა ქართველი ერის სუვერენული ნებით. ჩვენ ალბათ უნდა ვაღიაროთ ის თუ რა მოხდა 1920-იანი წლების მეორე ნახევრიდან აფხაზეთში და აფხაზებთან ერთად უნდა დაუგმოთ სწორედ ეს პოლიტიკა და უნდა ვთქვათ, რომ თანამედროვე სახელმწიფო არის ამის წინააღმდეგი, რადგანაც როდესაც ჩვენ გარკვეულწილად ნებსით უნებლიეთ ვიცავთ ბერიას თუ სტალინს, ამით ჩვენ პასუხისმგებლობასაც ვიღებთ მათქმედებებზე, ხო? და აი ეს დესტალინიზაციის პროცესში ეს სენტიმენტები ძალიან აქტიურად იხატება. და აი ერთი მხრივ, ესე იგი 30-იანი წლების მეორე ნახევრის და 50-იანი წლების პირველი ნახევრის პოლიტიკა ქართველებში ჩანერგა და ჩააცემენტა ის რწმენა, რომ აფხაზეთი არის ექსკლუზიურად ქართველების მიწა. და ამას შემდგომ გამოხატულება ჰპოვა და აი აქ უნდა ვახსენოთ აუცილებლად ეგრეთ წოდებული ინგოროყვას თეორია. პავლე ინგოროყვამ გამოაქვეყნა ეს საკუთარი ნაშრომი 1955 წელს და ეს იყო ერთგვარი ინერცია. ანუ 55 წელს უკვე სტალინი არ არის, მაგრამ ეს მსხვილი წიგნი არის, ეს გიორგი მერჩულე და იწერებოდა წინაზე, ანუ სტალინურ პერიოდში იწერებოდა და სადაც არის ის, რომ თქვათ, ეს იყო ქართველების მიწა და შემდეგ უკვე გვიან შუა საუკუნეებში აფხაზები ჩამოვიდნენ, აი ეს ადიღეური ტომები ჩრდილოეთ კავკასიიდან და ისინი არიან სტუმრები, ხოლო ჩვენ ვართ აქ ადგილობრივები და ჩვენ ვართ აქ მასპინძლები და ეს წიგნი გამოქვეყნდა უკვე იმპერიოდში, როცა სტალინი აღარ არის, აფხაზებს თავისი გასახანი აქვთ მიცემული და აი ამ წიგნმა ძალიან დიდი პოლარიზაცია გამოიწვია მხარეებს შორის და მოხდა დიდი პროტესტი აფხაზების მხრიდან და ჩვენ გვახსოვს ახლა თქვათ 40 წელს მიტანებულ ადამიანებს ახსოვთ, ანუ უფრო უფროსებს, რომ ეროვნული მოძრაობის პერიოდში ძალიან ხშირი იყო მიტინგებზე იმის თქმა, რომ აი აფსუები, ჩამოსახლებულები, ადიღეელები და ამ ინგოროყვას თეორიამ ქართულ ნაციონალიზმს მისცა, ასე რომ ვთქვათ, რაღაც თავარი ნარატივი, თავარი ლაიტმოტივი და ეს დღესაც ცოცხლობს. შეიძლება სერიოზული მეცნიერები ამაზე აღარ ლაპარაკობენ, მაგრამ რიგითი მოქალაქეები დღესაც ძალიან დარწმუნებულები არიან, რომ ეს არის სწორი მიდგომა, ეს არის პატრიოტიზმი, ეს არის ეროვნულობა, ეს არის ჭეშმარიტება, ხო? ხოლო მეორე მხრივ უკვე ამ 50-იანი წლებიდანვე აფხაზეთში იქმნება პირუკუ თეორიები, რომელიც გვეუბნება, რომ ეს არის ექსკლუზიურად აფხაზების მიწა, რომ მუჰაჯირობის შემდეგ ხდება ქართველების ჩამოსახლება, რომ აფხაზების დაწერა ხდებოდა ქართულ გვარებზე და რომ აი აფხაზობას გვართმევენ და ქართველობას გვართმევენ ფენომენები, ესე იგი ამ საბჭოთა დროსაც აქტუალური იყო, ხო? და ამას თავის გამოხატულება, ამან თავის გამოხატულება ყოველ ყველა კრიზისულ ვითარებაში. აი მაგალითად, როცა ჩვენ თბილისში ქონდა 78 წელს ეს ენის დაცვის მოძრაობები, ხო? ანალოგიურად აფხაზეთშიც დაიწყო, იმიტომ რომ ისინი ყოველთვის უყურებდნენ თბილისს, აი აფხაზური თეატრის მოთხოვნა, აფხაზური იმის რა ქვია, ტელევიზიის მოთხოვნა, გადაცემები აფხაზურ ენაზე, სოხუმის უნივერსიტეტში აფხაზური სექტორის ჩამოყალიბება სხვადასხვა, ხო? ანუ იქაც ხედავთ, რომ უკვე ეროვნული იდენტობა ფორმირებულია და ყველაზე ძლიერად რამაც დააფორმირა ეს ეროვნული იდენტობა იყო აი სტალინისა და ბერიას პერიოდის რეპრესიები და შემდეგ უკვე ესე იგი პავლე ინგოროყვას ნარატივით მიწოლა ქართული მხრიდან აფხაზურ ნაციონალიზმზე, ხო? ანუ ქმედება ბადებს უკუქმედებას, ბუნებრივია. და როდესაც აი ეს მოყანყალდა საბჭოთა სახელმწიფო და ჩვენში დაიწყო ეროვნული მოძრაობა, ანალოგიურად აფხაზეთშიც იწყება ეს ნაციონალისტური მოძრაობა. აი ამ ქართულ ობივატელში და გნებავთ სამეცნიერო წრეებში ძალიან გავრცელებულია აზრი,
იმის თაობაზე, რომ აი ეს 80-იანი წლებიდან ესე იგი რუსეთმა, იმან რა ქვია, კრემლმა დადგა ყველა ეს, ესა, იმიტომ რომ კრემლი რო არ ყოფილიყო, აფხაზებს არანაირი ეროვნული გრძნობა არ ქონდა თითქოს, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის რეალობისგან გაქცევა, რომ რუსეთი რომ გაქრეს, ახლა არ უნდა ველოდოთ იმას, რომ ისინი ჩვენ ენგურის ერთ მხარეს გავიქცევით და ისინი მეორე მხარეს გამოიქცევიან და ჩავეხუტებით ერთმანეთს და ყველაფერი დამთავრდება. არა. აფხაზების კოლექტიური მეხსიერება არის კონსტრუირებული, საკმაოდ ტრამული, მაგრამ ფორმირებული და ჩამოყალიბებული და დიდ წილად აი ორ ნარატივზე აგებული, ხო? ერთი ეს ბერიას პერიოდის რეპრესიები და მეორე სამამულო ომი, როგორც ისინი უწოდებენ 92-93 წლის საომარ მოქმედებებს აფხაზეთის ტერიტორიაზე და ეს არის ის ორი წმინდა საკითხი, რომელსაც აი ვერავინ ვერ შეეხება. აი ამის წინააღმდეგ რაღაცა თუნდაც კითხვის ნიშნის დასმა აფხაზეთში ისჯება. ზოგჯერ შეიძლება ეს და ის ესე იგი სისხლის სამართლებრივად დაისაჯოს, მაგრამ სულ მინიმუმ მოხდება ნებისმიერი ადამიანის სული მარგინალიზაცია, თუ აი ამ ორ თემას შეეხება ადამიანს და სწორედ ეს ორი თემა ჩვენ კარგად უნდა ვიცოდეთ, ეს არის, ხო? ამოსავალი, ეს არის ამოსავალი წერტილი. რაც შეეხება აი ისევ საბჭოთა ცხინვალის რეგიონს რო დაუბრუნდეთ, ხო? და აი ცხინვალთან ერთად რო ვიაროთ, ასე რომ ვთქვათ, დამოუკიდებელ საქართველოსამდე, ოსების ინტეგრაცია საკმაოდ ისე მიმდინარეობს, ლავრად მიმდინარეობს ქართულ საზოგადოებაში და მე ვიტყოდი, რომ ოსები ყველაზე უფრო ინტეგრირებულები იყვნენ ეთნიკურ უმცირესობათაგან, იმიტომ რომ ფაქტობრივად არ იყო ოსი ადამიანი, რომელმაც ქართული არ იცოდა, ხო? და ხშირად ჩვენ ოს თანამოქალაქეებს ვერც კი გავარჩევდით ეთნიკური ნიშნით, თუ ის თავად არ გვეტყოდა, რომ იყო ეთნიკურად ოსი, მაგრამ აი 1980-იანი წლების ბოლოს, სადაც ვთქვათ, საქართველოში არის ეს ეროვნული მოძრაობა, და აი ამის პარალელურად მართლა ხდება გარკვეული манипуляციები ოსურ საზოგადოებაში რუსული სპეცსამსახურების მხრიდან. აი რომ განსხვავება რო დავინახოთ აფხაზებსა და ოსებს შორის, ხო? აი აფხაზეთში მაგალითად შედგა ეს ეგრეთ წოდებული ლიხნის კრება 99 წელს, 99 წლის მარტში და აქ იქ იყო წარმოდგენილი ფაქტობრივად ყველაზე დასრული ასაკის აფხაზი. Ну, მათი უმრავლესობა დაახლოებით 30000 ადამიანი იყო და მონაწილეობდა ამ კრებაში. ამას ვერანაირი სპეცსამსახური ვერ დააორგანიზებდა. მით უმეტეს 99 წელს ჯერ საბჭოთა კავშირის დაშლა არ არის ფაქტობრივი მოცემულობა და პირიქით კრემლი უფთხის ესეთ ნაციონალისტურ შეტაკებებს, იმიტომ რომ ეს ერთიან საბჭოთა სახელმწიფოს უქმნის საფრთხეს, ხო? ანუ ჩვენ ხედავთ, რომ აი აფხაზეთში 30000 კაცი ესე შეიკრიბა ერთ დაძახილზე, ასე რომ ვთქვათ. ხოლო ცხინვალში ჩვენ ხედავთ აი ამ ორგანიზებულ ორკესტრირებულ უფრო სწორად შეკრებებს, სულ რაღაცა 200-300 ადამიანი იკრიბება ხოლმე ცხინვალში. მათ არ უჭირავთ აი დამოუკიდებელი ოსეთის ან სამხრეთ ოსეთის დროშები ხელში, მათ უჭირავთ საბჭოთა დროშები და აქ არის წარწერებზე აი დოკუმენტურად ჩვენ შეგვიძლია კადრებიც ვნახოთ, გაზეთებში სურათებიც დავინახოთ, რომ აქ წერია, რომ ოსეთი იყო და ყოველთვის იქნება საბჭოთა. ხო? ანუ აქ არ არის რაღაცა იმაზე საუბარი, რომ ჩვენი ეროვნული მოთხოვნები გვაქვს, ხო? და თქვათ აი ამ ჩრდილოეთ ოსეთთან შეერთების წინადადება, მაგრამ ეს არის პატარა იზოლირებული ჯგუფი, რომელიც ვერანაირად ვერ გამოხატავს არათუ თქვათ ბორჯომში და ბაკურიანში და იმაში რა ქვია სიღნახში მცხოვრები ოსების მოსაზრებას, არამედ თვითონ უშუალო ცხინვალელი ოსებისასაც, მაგრამ სადაც არსებობს ეთნიკური და ეროვნული კომპონენტი, ყოველთვის ძალიან ადვილი არის პროვოცირება. Конечно, есть. Мы никогда не проповедуем ненависть к вражду другим народам. Но в свою очередь, вот представители других народностей проявляют агрессию, например, против грузинского населения. Были факты такой агрессии в Абхазии, были так называемые Южные Осетии. Так что это общеизвестно. Это поощряется темными силами, так сказать.
Так что какими тёмными? Ну, это я бы сказал, ну из метрополии имперские тёмные силы это поощряют, чтобы вызвать вот эти национальные конфликты. Есть люди, которые вот приезжают, например, в Цинвали, прямо из Москвы, они инспирируют это. ამხრივა ჩვენ გვახსოვს რომ 1990 წელს ეროვნული მოძრაობა ავტობუსებით ჩავიდა ცხინვალში თბილისიდან ჩაიყვანა ხალხი დემონსტრაციის გასამართად. აი ეს იყო მაგალითად ძალიან სიღრმისეული და ფუნდამენტური შეცდომა. ასეთი ნაბიჯით ამ დისიდენტურმა მოძრაობამ ასე ვთქვათ ლეგიტიმაცია მიანიჭა აი ამ 300 კაცს ვინც ადგილზე ძალიან საეჭოთ იყო შეკრებილი და მათგან შექმნა მეორე მხარე და როდესაც ქართველები ჩამოდიან თბილისიდან აი რიგითი ოსის გადმოსახედიდან რო შევხედო ხო მე ვცხოვრობ ნუ ცხინვალში თუ მე ვცხოვრობ ჯავაში რაღაც საფრთხეს ვგრძნობ ხო რომ მე როგორც ოს ჩამომივარდნენ აქ და რაღაც 300 კაციანი ჯგუფი კი არის ეს საბჭოთა ოსების მაგრამ იმათდამი ლოიალობას მიჩენს ეს საფრთხე და შემდეგ უკვე იყო ამაზე ნარატივები ხო ჩვენ არ უნდა დაუმალოთ და საკუთარ თავს არ უნდა მოვატყუოთ რომ 80-იან წლების ბოლოს 90-იანების დასაწყისში იყო ეს გადაძახილ გადმოძახილები რომ აი ეს ოსია ის ოსია თითით ჩვენებები ადამიანებზე და რომ ეს ქართველების მიწა და ესენი ჩამოსულები არიან და ზოგი იმასაც ამბობდა რომ ეს ჩამოსული უნდა გასახლდეს და ასე შემდეგ ეს ძალიან ძიმე მომენტები იყო რომელიც თქვათ არამხოლოდ ცხინვალში დაამახსოვრდათ არამედ აი ადმინისტრაციული უფრო სწორად საოკუპაციო ხაზის გარშემო ოსურ მოსახლეობას ქართულ მხარეს ან თბილისის მიერ ადმინისტრებულ მხარეს ცხოვრობ ოსურ მოსახლეობას რო ვკითხოთ მათ დღესაც ძიმეთ და მწარეთ ახსოვთ ეს პერიოდი ეხლა იქ არ მისულან ეს ავტომატიანი ხალხი რომელიც ეტყოდა რომ შემდა წახვიდე და გაიქცე მაგრამ აი ეს ნაციონალისტური ეთნონაციონალისტური აღტყინება იწოდა მათ შიშს და ბევრი მათგანი მართლაც წავიდა და ესე იგი დღეს აი მაგალითად ახალგორის რაიონში აი რეფლექცია სერიოზული არის იმ პერიოდის და აი ქონების განაწილებასთან დაკავშირებით მაგალითად ხო 90-91 წლებში ადამიანებმა სასტრაფოდ დატოვეს ქონება ძალიან იაფად მიყიდეს თავად ქართულ მეზობლებს რაღაცა მიწა ან სახლი და წავიდნენ ვლადიკავკაზში მაგრამ ეხლა ახალგორის ოკუპაციის შემდეგ 2008 წლიდან იწყება ამ ხალხს უკან ჩამობრუნება და ამ ქართველებზე ხელახლა ჩამორთმევა ამ ქონებისა. ქართველები ამბობენ რომ ჩვენ ამაში ფული გვაქვს თავის დროზე გადადახდილი. ისინი ამბობენ რომ აი ესე იაფად მუქთად დაგითმეთ მაშინ, იმიტომ რომ აი ქართული მხრიდან იყო საფრთხეს. 95% грузинского населения все отсюда ушли. Они никому ничего не сказали. Они вот так подло ушли из города, не предупредили никого. Подло ушли из города. После этого были попытки возврата их в город. Попытки были, но мы, конечно, естественно, на это уже не пошли. Эсэ мартиват мохта ყველაზე ინტეგრირებულ ეროვნულ უმცირესობასთან გარკვეული გაუცხოება. აი მე მინდა მოვიგონო საკუთარი სამსახურებრივი გამოცდილებიდანაც ეპიზოდი. აი 2008 წლამდე მოგეხსენებათ, რომ ახალგორის რაიონი იყო საქართველოს დაქვემდებარებაში და 2008 წელს ჩვენ გვქონდა დაძაბული ურთიერთობა ახალგორელ და ცხინვალელ ოსებთან ოსებს შორის. იმიტომ რომ ცხინვალელი ოსებისთვის ქართველები იყვნენ ბოევიკებისთვის, ასე რომ ვთქვათ, ცხინვალელი ოსები ბოევიკებისთვის, ქართველები იყვნენ აი უცხო ელემენტი, რაღაც კაცჭამიები, რაღაცა არახუმანურად შემოსილი ადამიანები და ეპყრობოდნენ ძალიან დაუნდობლად ქართულ მოსახლეობას, ხო? მრავალი წამების მრავალი ფაქტი იყო ქართულ მოსახლეობას 2008 წლის ომის დროს, ხოლო ახალგორელი ოსებისთვის ესენი იყვნენ ბიძაშვილები, ნათელმირონები, ნათესავები და როდესაც მე სამსახურებრივად დავდიოდი ხოლმე დევნილთა ჩასახლებებში და ვესაუბრებოდი ახალგორელებს და ვეკითხებოდით რომ აი თქვენ სოფელში რამდენი ოსი, რამდენი ქართველი ცხოვრობდა. ისინი ამაზე არათ პასუხს ვერ ცემდნენ, ვერც ხვდებოდნენ კითხვის შინაარსს. რომ ამაზე არასდროს არ უფიქრიათ და მათთვის სუფთა ოსი და სუფთა ქართველი ესეთი კატეგორია საერთოდ არ არსებობდა, ხო? ანუ მოსახლეობა ძალიან შერეული იყო და
ჰომოგენური იყო პრინციპში, ხო? საერთო იდენტობით ერთიანი საქართველოს სახელმწიფოს ქვეშ. მაგრამ აი უკვე დღევანდელ დღეს რაც გვაქვს გარკვეული აპარტეიდული რეჟიმი, ხო, რომ აი ამ რუსულ პასპორტებს გასცემენ ეთნიკურ ოსებზე, რაც მათ აძლევს თავისუფალი მოძრაობის საშუალებას, ვთქვათ, რუსეთში და ფულშოვნის საშუალებას. ეს სოციალური დახმარებები, პენსიები ეთნიკურ ოსებზე, ადგილებზე სამსახურები ეთნიკურ ოსებზე და ამან გამოიწვია გაუცხოება, ანუ ხელოვნურად გაიყო ესოდენ ინტეგრირებული საზოგადოება ახალგორში, ხელოვნურად გაიყო და ხელოვნურად მოხდა დაპირისპირება ორ ეთნიკურ ჯგუფს შორის, რომელიც საკუთარ თავს პრინციპში 15 წლის წინ არც ახავდა ორ სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფად და ჩვენ გვახსოვს, რომ 1990-იან წლებში სხვა მდგომარეობა იყო აქ, მიმოსვლაც უფრო თავისუფალი იყო, ეგრეთ წოდებული ეგრეთის ბაზრობა არსებობდა და ანუ ამ ცხინვალის რეგიონის ინტეგრაცია დაუძლეველ ამოცანად არ გამოიყურებოდა 1990-იან წლებში. უბრალოდ მაშინ შევარდნაძის პერიოდის საქართველო ძალიან სუსტი იყო იმისთვის, რომ რამე შეეთავაზებინა მეორე მხარისთვის, ან ეკონომიკურად, ან ძალისმიერად, ანუ არანაირი არგუმენტი ქართულ სახელმწიფოს არ ქონდა, თუმცა ეს რეგიონი ეკონომიკურად მაინც საქართველოზე იყო მიბმული. ვაჭრობა, კომუნიკაცია, ვთქვათ, გაზმომარაგება, წყალმომარაგება, ელექტროენერგიით მომარაგება და 2008 წლიდან ეს ამ ხაზების გადაჭრაც ხდება და აი პირდაპირ რუსეთზე მიბმა ცხინვალის რეგიონისა. Ალანი всегда были рядом с великой Россией и многие испытания, которые выпали на долю нашего малочисленного народа, были связаны именно из-за преданности и веры в великой России. Мы малочисленный народ, мы должны объединиться, мы к этому стремимся, и мы сделаем всё. Никто же не верил, что маленькая 60-тысячная Южная Осетия может выстоять против того напора не только 4-миллионной Грузии, но и всего Запада, которые всячески пытались нас ввести в состав Грузии, нас и братскую Абхазию. Исо ай Абхазетис темас ро даубрундат хал ме зан моцраоб, ну хронологиурат ერთად მომყავს ეს ორი რეგიონი, ამას ვთვლილობ. აფხაზეთთან მიმართებით ის მათ ქონდათ, ანუ აფხაზებს ქონდათ მზაობა უკვე 91 წლისთვის, რომ თუ საქართველოს გამოაცხადა დამოუკიდებლობა, დაიშალა საბჭოთა კავშირი, ნებისმიერი აფხაზი ნაციონალისტის ამოსავალი წერტილი იყო ეს, რომ ჩვენც უნდა მივახციოთ დამოუკიდებლობას. И мы вместе входили в состав единого государства. Это государство распалось. Грузия вернулась к своей старой конституции 21 года, в которой нет никакой абхазской даже автономной республики. Естественно, в этих условиях парламент Абхазии был вынужден принять меры по защите своей государственности. ძალიან ცუდ პერიოდს დაემთხვა საქართველოში, ანუ ახალი მომხდარი არის სამოქალაქო ომი, ჯერ გვაქვს ესე იგი ამ სამხედრო საბჭო, მერე სახელმწიფო საბჭო ეგრეთ წოდებული და ფაქტობრივად ანუ შევარნაძე კი ჩამოიყვანეს 92 წლის მარტში, 7 მარტს ჩამოვიდა, მაგრამ რეალური ძალაუფლება ადგილზე ეკუთვნით კიტოვანსა და ჯაბაიოსელიანს. ისინი არიან იმ თვეებში გადაწყვეტილების მიმღები პირები და მათ ყავთ შეიარაღებული დაჯგუფებები გარშემო, რომლებმაც იციან ეს საქმე, იარაღის სროლა, ომი, ასე შემდეგ, ხო? და ამ სამოქალაქო ომის შემდეგ ეს ხალხი გარკვეულწილად დაუსაქმებელი დარჩა, ასე რომ ვთქვათ, ბრჭყალებში და ამ დროს აი კრიმინალური ვითარების გამწვავება აფხაზეთში რაღაც არ კინიგზებზე ძარცვა და აი ამ მიზეზით ხდება შეყვანა, აფხაზეთში ქართული შეერაღებული ძალებისა, რამაც დაიწყო პრინციპში 14 აგვისტოს დაიწყო ომი და აი მაშინდელი გეოპოლიტიკური კონტექსტი რო გავით აი რო შევხედოთ და რო გავითვალისწინოთ,
და შევადარ თუნდაც 2008 წელს თუნდაც დღევანდელ მდგომარეობას მაშინდელ საინფორმაციო გამოშვებებში, აი წელიწადზე მეტი მიდიოდა, წელიწადზე 13 თვე და 13 დღე მიდიოდა აფხაზეთში ომი და მაშინდელ საინფორმაციო საშუალებებში სოფლიოს მასშტაბით არიფარებოდა ეს თემა, ანუ მის მიღმა რჩებოდა. დასავლეთს ჰქონდა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი მისთვის საკითხები, ბალკანეთის ნახევარკუნძულზე მიდის ომები და ამ ბოსნიაში, ხორვატიაში, სერბეთში არის ჩართული დასავლეთი და ასევე დასავლეთის ხედვით რუსეთში მოსული არის დემოკრატი კაცი, ელცინი, ხო, რომელსაც ენდობიან გარკვეული ესე იგი ისტორიის დასასრული რო იწინასწარმეტყველა, ხო, ფუკუიამამ რო აქ ახლა საბჭოთა ანდროპოვი და ჩერნენკო და ბრეჟნევი კი აღარ არის, საქართველოს უკვე დემოკრატი კაცი, ელცინი და რომელთანაც ახლა საქართველოს გამო დაძაბულობა ნამდვილად არ იყო მაშინდელი საერთაშორისო გეოპოლიტიკური კონიუნქტურის ნაწილი, მით უმეტეს აი ამ ნაციონალისტური აღტყინების გამო აფხაზებთან და ოსებთან მიმართები დასავლეთში კითხვები არსებობდა ქართულ მხარესთან დაკავშირებით და არ იყო ესეთი ცალსახა პოზიცია დასავლეთში, როგორც შეიძლება იყოს თქვა დღეს, როგორც იყო 2014 წელს უკრაინაში. ეს ომი ასე ნელცეცხლზე დუღდა წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში, რამაც მთლიანად დეგრადაცია გამოფიტვა და განადგურება გამოიწვია ქართული ეკონომიკის, ქართული სახელმწიფოსი, ამას დაემატა ანუ ეს კორუფცია, რევანში, თქვათ, საბჭოთა კლეპტოკრატიისა, შეიძლება ასეც დავარქვათ ამას. რადგანაც ხელისუფლებაში სათავეში საბჭოთა ბიუროკრატები ბრუნდებიან და უნდა წარმოვიდგინოთ ვითარება, რომ საბჭოთა დროს არიან ბიუროკრატები, რომლებსაც გარკვეული ლიმიტი აქვთ მოპარვაზე. ანუ მოიპარავენ, მაგრამ მათ ვერ ექნებათ 10 სახლი, ვერ ეყოლებათ 5 მანქანა და სხვა. ეს ხალხი მობრუნდა ხელისუფლებაში, სრულად არეულ გარემოში 90-იან წლებში და მათ ლიმიტი არ აქვთ. ანუ მოიპარავენ რამდენსაც უნდათ. ნებისმიერი манипуляციის ფასად და ხარჯზე. და შესაბამისად აი ამ გარემოებამ მოანგრია და მოშალა თლიანად ქართული სახელმწიფო და მე აქ აუცილებლად მინდა აი უკვე ამის დეტალებს არ შევეხები, ეს ისტორია ცნობილია და ლიტერატურაც მეტრაკლებად არსებობს ამას და არის დოკუმენტური ფილმებიც. ომის შემდეგ არის ასეთი მომენტი, რომ ქართული მხარე ყველანაირად ცდილობს რუსეთთან ურთიერთობის დალაგებას და ეს არის ძალიან ძნელი. Россия полным уважением относится, относимся к суверенной грузинской республике, к её самостоятельной политике и готовы без каких-либо предварительных политических, экономических и прочих условий заключить с Грузией такой договор. დღესაც დასავლურ სამეცნიერო წრეებში გაბატონებული აზრი და პრინციპში შევარდნაძეც ამბობდა ხშირად ამას, რომ ეს იყო შურისძიება მათ შორის მის წინააღმდეგაც, ანუ მისი დაპირისპირება ევგენი პრიმაკოვთან ძალიან ცნობილი ამბავი არის და ის, რომ რუსული სამხედრო ისტაბლიშმენტი დიდწილად შევარდნაძესაც აბრალებდა საბჭოთა კავშირის დაშლას, ავღანეთიდან ჯარების გამოყვანას, გერმანიიდან ჯარების გამოყვანას და სხვა, ხო? ამიტომ მისთან დამოკიდებულება მოსკოვში იყო ძალიან ცუდი და ძალიან მძიმე, განსაკუთრებით აი სილავიკებში, ძალოვნებში. ხოლო მეორე მხრივ, ესე იგი ნაციონალისტური მოძრაობა საქართველოში იყო ესე იგი, ასე ვთქვათ, ძალიან ანტირუსული ხასიათის, თუ ვთქვათ, აი სომხეთში იყო ანტიაზერბაიჯანული, აზერბაიჯანში იყო უფრო ანტისომხური, აი საქართველოში პირდაპირ ანტირუსული იყო და ამ ხრივ გარკვეულ სასჯელებს იმსახურებდა ბჭყალებში, რომ ვთქვათ, საქართველო და ასევე აი დასავლეთთან გარიგება რა იყო, ხო, იმის ელცინის, რომ ეს ბალტიის სამი სახელმწიფო კი ბატონო წავიდოდნენ დასავლეთისკენ, ეს სამ სახელმწიფო ისედაც სტალინის მიერ იყო 1940 წელს ოკუპირებული, მაგრამ 12 დანარჩენ 12 სახელმწიფოსთან მიმართებაში კითხვები არ უნდა ყოფილიყო, რომ ეს 12 სახელმწიფო უნდა
შეერთებულიყო ამ ახალ ორგანიზაციაში დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაში. Და აი აქ გამოჩნდა ერთი საქართველო, რომელიც აი ამ სისტემას არღვევს. Და ეს სახელმწიფო უნდა დაისაჯოს, აი ნემო ბურჭულაძე ამბობდა თავის მოგონებებში, რომ ზვიადესთან დარეკა ელცინმა და მან უთხრა, რომ თუ საღამომდე არ მექნება თქვენი დასტური დსთ-ში გაწევრიანებაზე, თქვენ გექნებათ სერიოზული პრობლემები და იმ საღამოს დაიწყო სამოქალაქო ომი, ხო? ანუ ძალიან ლოგიკური ფაზლის, საკმაოდ ლოგიკური ნაწილი არის. აქ ბევრი ცხელთავიანი ადამიანი იყო, კიტოვანი, ოსელიანი და ბევრი მათ ჯგუფში, რომელსაც საკმარის იყო მიგეცა იარაღი, მისცეს იარაღი გახსნეს საწყობები და დაიწყო ომი. იგივე აფხაზეთის და ცხინვალის კონფლიქტისაც. რუსული სამხედრო ბაზები ორივე მხარეს ამარაგებდნენ. ანუ ეს ჯერ ერთი რომ იარაღით ვაჭრობა საერთოდ მომგებიანი თემა არის და მეორე რომ ეს უწყობდა ხელს გამოფიტვას და ამ ნგრევას ქვეყნისას ეს ხანგრძლივი ომი, ხო? მაგრამ ჩვენ აი ეს საქართველოში პრიმიტიულად უყურებენ ამას და ჩვენ ხო თითქოს ხანდახან ვფიქრობთ რომ ყველაფერში აი სუფთები ვართ რაღაცა არ შეგვშლია არაფერი და ყველაფერი არის პრიმიტიულად აი რუსეთის ბრალი რომ ჩვენ არაფერი არ შეგვშლია. არა, რუსეთს კი ქონდა ეს ეროვნული ამოცანები, რუსეთი კი ახორციელებდა ამ ეროვნულ ამოცანებს, მაგრამ რის ხარჯზე? რომ ჩვენ გვეშლებოდა ბევრი რამ, რომ ჩვენ ხელს უწყობდით ხშირად კონფლიქტების ინსპირაციას, ჩვენ ხელს უწყობდით საკუთარი ეკონომიკის ნგრევას, ის რომ კლეპტოკრატია იყო მთელი 90-იანი წლები გამეფებული, ეს რა ყველა ქურდი და ყველა ასე რომ ვთქვათ კორუმპირებული ჩინოვნიკი რუსეთმა ხო არ დანიშნა, არა? და ახლა ჩვენ აქ პარალელს ხედავთ, რომ აი როგორც ვთქვათ 1920 წელს აი ამ ოსების აჯანყების ინსტრუმენტალიზაცია ცდილობდა საბჭოთა რუსეთი ანალოგიურად ამ ცხინვალისა და აფხაზეთის პრობლემების ინსტრუმენტალიზაციას ცდილობდა 91 წელს და აი ეს პატერნი მეორდება. აი მაგალითად ლიტვის შემთხვევაში, ლიტვაში ძალიან დიდი იყო პოლონელების რიცხვი, ანუ ეთნიკური უმცირესობის და ეს ეთნიკური უმცირესობა გარკვეულწილად რუსიფიცირებულიც იყო, ანუ პრორუსულ ორიენტაციაზე მდგომი პოლონური საზოგადოება იყო ლიტვაში, მაგრამ ლიტვის ეს პოლონეთის ახალმა ხელისუფლებამ აიღო ლიდერშიპი საკუთარ თავზე, სადაც მან თქვა ასეთი რამ, რომ კი ბატონო, სტალინის დროს განაწილებული საზღვრები არ იყო უსამართლო, ბევრი არ იყო სამართლიანი, ბევრი უსამართლობა და ძალადობა მოხდა, მაგრამ ჩვენ მოცემული რეალობა უნდა ვაღიაროთ და ჩვენ უნდა შევქმნათ ერთიანი პაკეტი ბალტიის სახელმწიფოებისა და პოლონეთისა და ყველა ერთად დავიცვათ თავი რუსეთისგან. და პოლონეთმა თვითონ ითამაშა უდიდესი როლი იმაში, რომ ლიტვის პოლონური უმცირესობა გახდა ლოიალური ლიტვის სახელმწიფოებისა და ამ უმცირესობასთან ურთიერთობა დარეგულირდა საერთაშორისო დოკუმენტების, თქვა გაეროს რეზოლუციების, ეუთოს რეზოლუციების და სხვადასხვა საერთაშორისო დოკუმენტების დახმარებით. ხოლო ჩვენ გვყავდა არა პოლონეთი, ჯერ ისეთი საქართველოს არ იყო ლიტვა და ეს პოლიტიკური კლასი ქართველებისა ვერ აღმოჩნდა რა თქმა უნდა მოწოდების სათანადო სიმაღლეზე, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ პოლონეთის ნაცვლად ყავდა რუსეთი, რომელიც ყველანაირად ცდილობდა, რომ ეს ინსპირაცია კონფლიქტის გაღვევებისა გაეკეთებინა. და აი ერთი კიდევ ძალიან საინტერესო მემუარები არის რეზუ ადამია გაეროში საქართველოს ყოფილი ელჩიაც გარდაცვლილი იგონებდა ეს რამეს, რომ რუსებთან საუბრისას ჩვენ აი კულუარებში ვეკითხებოდით, აი მოლაპარაკებათ, აი ასე ვთქვათ, დერეფნებში, ასე რომ ვთქვათ, ვეკითხებოდით, რომ აი რა არის ფასი იმისთვის, რომ აფხაზეთი და ცხინვალის თემები გადაიჭრა საქართველოს სასარგებლოდ, იმიტომ რომ შევარნაძე ხელისუფლების შენარჩუნებისთვის და სტაბილიზაციისთვის 93 წელს გააკეთა ყველანაირი დათმობა რუსეთთან მიმართებით, ხო? ანუ შევიდა დსთ-ში, მინისტრებად დანიშნა იგორ გიორგაძე, ხაჩიშვილი,
ვარდიკო ნადიბაიძე, ანუ პირდაპირი, ესე იგი, პირდაპირი აგენტები, ხო? რუსული სპეცსამსახურების, მაგალითად ვარდიკო ნადიბაიძე, სანამ საქართველოს თავდაცვის მინისტრი გახდებოდა, მანამდე იყო რუსეთის ამიერკავკასიის შტაბის უფროსის მოადგილე, ხო? და გიგორ გიორგაძე პირდაპირ იყო გაგების სხვადასხვა, ხო? ანუ ყველა ეს დათმობა იყო გაკეთებული და ჩვენ ვეუბნებოდით, რომ აი ყველაფერი ეს მოგეცით. კიდე რა უნდა მოგცეთ იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, თავი დაგვანებოთ და ეს ტერიტორიები დაგვიბრუნოთ, ხო? და პასუხი იყო შემდეგიო, რომ არ არსებობს არც ერთი ფასი, რომელსაც თქვენ გადაიხდით. ეს არ მოხდება, არ დაბრუნდება და ნუ რა, ანუ რას იზავთ რო? ანუ თქვენი როლია და ვალია რომ იყოთ ეს failed state, ანუ არ შემდგარი სახელმწიფო და როდესაც აი შევარნაძე ცდილობს 95 წლიდან რაღაცა აი სტაბილიზაციის ელემენტების შემოტანას, რაღაცა ეროვნული ვალუტა შემოვიდა, ეს შემოვიდა, რა ქვიან, კონსტიტუციას იღებენ, აი ამ დროს ხდება მისი აფეთქება, მისი უშრობის მინისტრის რუსეთის მიერ დანიშნული იგორ გიორგაძის მიერ და აი ასეთ დროს შევარნაძე ხვდება რომ აზრი არ აქვს ამ რუსულ ორიენტაციას, ანუ მათი მომადლიერების შანსები არ არსებობს და 95 წლიდან საჭეს აბრუნებს დასავლეთისკენ და პრინციპში 95 წლის შემდეგ საქართველოს არ შეუცვლია ეს გეზი და ეს მიმართულება, თუმცა როგორც თქვი, შევარნაძის სახელმწიფოს არ ქონდა სათანადო ძალა, რომ არც ეკონომიკური და არც სამხედრო, რომ სერიოზული ამოცანები დაესახა ამ კონფლიქტის რეგიონებთან დაკავშირებით. Ну, ახლა გვაქვს 98 წელს ცდელობები გალის რაიონში დაბრუნებისა, თუმცა ამის სამხედრო ძალაც არ იყო. ჩვენ გვახსოვს თავდაცვის მინისტრის მაშინდელი დავით თევზაძის გამოსვლები, რომ მას შეუძლია გაიხადოს ფორმა და მის ეს ოპოზიციონერებს თუ ისინი მზათარიან, რომ იომონ, რადგანაც მისი ჯარი არ იყო მზად საომრად. საერთოდ აი ეს გალის თემა ძალიან მტკივნეული არის ქართულ აფხაზურ ურთიერთობებში, რადგანაც აი ქართულმა ჯარმა 93 წელს ფაქტობრივად უბრძოლველად დატოვა და ჩააბარა ეს რაიონი, სადაც ეთნიკური აფხაზები არ ცხოვრობდნენ. და შემდეგ უკვე ხდება მიბრუნება გალში ადგილობრივი მოსახლეობისა და ძალიან მძიმე, ანუ აი ხდებოდა მკვლელობები, დაყაჩაღებები, ყაჩაღობის გარშე უბრალოდ იმისთვის, რომ ადამიანები ქართველები იყვნენ, ასეთი მკვლელობებიც ხშირი იყო გალის რაიონში და დღესაც ეს მოსახლეობა დისკრიმინაციის ქვეშ, ნული აპარტეიდის პირობებში ცხოვრობს. და აი უკვე ვარდების რევოლუციის შემდეგ, როდესაც სახელმწიფომ შეიძინა გარკვეული ნიშნები და ატრიბუტიკა, სახელმწიფოს, ანუ აქვს ბიუჯეტი, აქვს სამხედრო ძალა, აქვს რაღაცა ეკონომიკური და საინვესტიციო პოტენციალი და მეორე მხრივ აფხაზები ვერ ღებულობდნენ, ანუ რუსეთისგან ისინი სერიოზულ დახმარებას არ ღებულობდნენ. და ჩვენ გვახსოვს 2005 წლის არჩევნები აფხაზეთში, ეგრეთ წოდებული არჩევნები, სადაც რუსეთი და პუტინი პირადად უჭერდნენ მხარს რაულ ხაჯიმბას, მისი პოსტერებიც იყო, პლაკატები იყო გამოფენილი, ხოლო აქეთა მხარეს არ მეორე მხარეს წარმოადგენდა სერგეი ბაღაფში, ცოლ, რომელსაც ცოლი ქართველი ყავდა, საქართველოს კალათბურთის ნაკრებში თამაშობდა საბჭოთა დროს, მისი ესე იგი ვიცე-პრეზიდენტი უნდა ყოფილიყო ალექსანდრ ანქვაბი, რომელიც საქართველოს შინაგასაქმთა მინისტრის მოადგილე იყო საბჭოთა დროს და შევარდნაძის კადრად ითვლებოდა და რაღაცა თითქოს პერსპექტივები ჩანდა. აი ბაღაფშმა მიტინგზე განაცხადა, რომ აი აფხაზეთი 100 წელი არ შევა, ანუ კიდევ 100 წელი არ იქნება საქართველოს შემადგენლობაში. ეს კომპრომისული რაღაც იყო, იმიტომ რომ ახლა ქართულ მიტინგზე იმის დაშვებას არავინ არ გააკეთებს, რომ 100 წლის მერე მაგალითად შეიძლება საქართველოს რუსეთს შეუერთდეს, ხო? ანუ არასდროს არ იქნება ბაღაფშ ესეთი რაღაცა. არ უთქვამს, იყო გაცვლა, გამოცვლა ვიზიტებისა, ესე იგი დავით ბაქრაძე იყო სოხუმში ჩასული, სერგეი შამბა თბილისში იყო ჩამოსული, თბილისის ცენტრში სეირნობდა და სერგეი შამბა ესე იგი ქართველ კოლეგასთან ერთად იყო ჩასული სამხრეთ ტიროლში, სადაც სწავლობდა
ავტონომიის პრეცედენტს და ავტონომიის ჩარჩოებს სამხრეთ ტიროლში, ხო, ნუ სამხრეთ ტიროლი ვიცით, რომ გერმანულენოვანი იტალიის ტერიტორია არის. ამაზე მას დიდი კრიტიკა შეხვდა იქ, მაგრამ აი ეს ასე დონეზე იყო დაახლოება მისული 2006 წელს და აი ეს პერიოდი ემთხვევა კოსოვოს ვითარების გამწვავებას, აღიარება მომწიფდა და აი პუტინის სიტყვა მიუნხენის კონფერენციაზე, რომელიც არის ასე ვთქვათ წყალგამყოფი, სადაც პუტინმა საკუთარი მომავალი პოლიტიკა განსაზღვრა, ეს იმპერიალისტური, რასაც დღეს ჩვენ ხედავთ რუსეთის მხრიდან. რუსეთი პირდება აფხაზეთს, რომ ანუ ქართველებისკენ უიხედებით გასამაგდა საბიუჯეტო, პირდაპირ საბიუჯეტო ტრანშები აფხაზეთის მიმართულებით და მას დაპირდა, რომ თუ საქართველო ნატოში შევა და იმ დროს რეალისტური ჩანდა, ანუ მაპზე მუშაობა იყო საკმაოდ ინტენსიური, ჩვენ ვაღიარებთ აფხაზეთის დამოუკიდებლობას, ანუ უფრო მაღალი ფასი შესთავაზეს აფხაზებს, ვიდრე საქართველოს სახელმწიფო შემადგენლობაში შეეძლოთ რომ მიეღოთ. ეს ყოველთვის იყო პრობლემა, რომ რუსეთს ყოველთვის შეუძლია მისი ეკონომიკიდან და შესაძლებლობებიდან თუ სამხედრო პოტენციალიდან გამომდინარე მეტი დადოს მაგიდაზე, ვიდრე შეუძლია ქართულ მხარეს. ქართული მხარე აქ ცდილობდა, რომ გარანტორები შემოეყვანა, თქვით ხავიერ სოლანა იყო, ვალტერ შტაინმაიერი იყო ჩამოსული და სოხუმშიც იყვნენ ისინი ჩასულები და ისინი ღებულობდნენ, თავზე იღებდნენ გარანტიას, რომ ქართული მხარე დაიცავდა, თქვით შეთანხმების პირობებს. მერე კიდევ ერთი შემხვედრი წინადადება იყო ქართული მხრიდან, რომ მოდი ეს გამყოფი ხაზი გადავწიოთ ღალიძგაზე, ანუ ეს ოჩამჩირისა და გალის რაიონები დავტოვოთ, ანუ მთლიანად აღმოსავლეთ აფხაზეთი, რადგანაც მაშინ კოდორი თბილისის მიერ კონტროლირდებოდა, დავტოვოთ თბილისის კონტროლირებად ხარეს, ოჩამჩირეში ავაშენოთ პორტი, გავაკეთოთ თავისუფალი ეკონომიკური ზონა და ასე რომ ვთქვათ, მივცეთ ეკონომიკას ბუმი და ასე სტატუსობრივ ცვლილებაზეც იყო აქ საუბარი, რომ აღიარების ელემენტების მიცემა აფხაზეთისთვის, ხო? აფხაზებმა ამაზეც უარი თქვეს, რადგანაც რუსეთისგან უკვე თამასა იყო აწეული, მათ სერიოზული წინადადებები ჰქონდათ შესული რუსეთის მხრიდან. აი დღევანდელ დღეს ხედავთ 2008 წლის შემდეგ, რომ ანექსია, ანუ ოკუპაცია იცვლება ანექსიით, რადგან ესე ეს ხელშეკრულებები ერთიანი თავდაცვის არის დადებული და რუსეთს გარანტია აქვს, როგორც ცხინვალთან, ისე აფხაზეთთან მიმართებაში გარანტიები აქვს აღებული იმისა, რომ სამხედრო თვალსაზრისით ვერ მოხდება ამ კონფლიქტების გადაჭრა. План был и, по-моему, это не секрет, именно в рамках этого плана российская сторона и действовала. Я уже об этом говорил публично и раньше. Это не секрет, повторю ещё раз. План был подготовлен генеральным штабом где-то в конце 2006 или в начале 2007 года он был мной утверждён, согласован. Более того, в рамках этого плана проводилась подготовка юго-осетинских ополченцев. Правда, наши военные специалисты, скажу откровенно, полагали, что это более или менее бесполезное дело, имея в виду, что противостоять регулярной армии любого государства, даже большого государства, такого как Грузия, невозможно. Но, тем не менее, оказалось, что эти люди были более чем востребованы и очень мужественно защищали свою родину. И вот трое суток, пока не подошла российская армия, по сути, они и наши миротворцы сдерживали напор грузинских формирований. Поэтому они сыграли свою роль. А в рамках этого плана была отмобилизована техника и так далее и тому подобное. Так что здесь секрета нет, мы же об этом говорили. Да, амастанове хтеба ეკონომიკური ოკუპაცია, ხო, ანუ აფხაზები იცავენ, თქვათ, ამ მოქალაქეობის სტატუსს, რომ მოქალაქეობის გაცემა არ იყოს შესაძლებელი, აქამდე ამას აკეთებდნენ. შემდეგ რომ მიწები არ გასხვისდეს არა აფხაზებზე. მაგრამ ასეთ დროს რუსეთი პირდაპირ საბიუჯეტო დაფინანსებას შეწყვეტს ხოლმე და ვითარება დგება თავდაყირა და აფხაზებს უწევთ დათმობა. ეს სურკოვის ფაილები, რომელიც გამჟღავნდა 2014 წელს, იყო ბევრის მთქმელი, თუ როგორ მართავს, როგორ ოპერირებს ადგილზე რუსეთი.
და ჩვენ ვიცით რომ 57% აფხაზეთის ბიუჯეტის არის პირდაპირი ტრანსში რუსეთისგან, ხო? ხოლო ცხინვალში 98%. ანუ ცხინვალი ხა იქ როგორც ტერიტორია არავის არ აინტერესებს, ცხინვალი არის სამხედრო ბაზა, რომელიც არის თბილისის გულში დამიზნებული და ეს არის პრევენცია საქართველოს ნატოში შესასვლელად და საქართველოს ურჩობის, ასე რომ ვთქვათ, გასაუნებელ ყოფად. ხოლო აფხაზეთი როგორც ტერიტორია საინტერესო არის როგორც ჩანს რუსებისთვის და ისინი ნაბიჯ-ნაბიჯათმობინებენ აფხაზებს საკუთარ უფლებებს თავისავე მიწაზე, ნუ ლინგვისტურად თქვათ, ლიანათო რუსული არის დღეს აფხაზეთი და აფხაზური ფაქტობრივად აღარავინ აღარ იცის. ხოლო ქართული მხრიდან რა შეიძლება იყოს სტრატეგია, რა შეიძლება იყოს ხვალინდელ დღეზე ხედვა, ეს არის მცდელობა და მცდელობები იმისა, რომ მოხდეს ქართველის როგორც რაღაც ესეთი იმიჯის შეცვლა, ქართველისა, რომ ქართველი არ არის ავტომატურად შენი მკვლელი და არ არის შენი მტერი ავტომატურად, ხო? ქართველების რწმენა იმის თაობაზე, რომ ყველაფერი რუსეთმა გააკეთა და ნაივური ასე რომ ვთქვათ, შეხედულება, რომ თითქოს აფხაზებს ეროვნული თვალსაზრისით არ აქვს თავიანთი მყარი პოზიციები, ერთი მხრივ კარგიც არის. კარგი არის იმ თვალსაზრისით, რომ ქართულებში არ განვითარდა აფხაზებისადმი ზიზღი, ოსებისადმი ზიზღი, მაგრამ აი თვითონ აფხაზურ და ოსურ საზოგადოებაში ეს საკმაოდ ძლიერ არის უკვე ეს нараტივი შესული. Ночной расстрел Цхинвала грузинскими войсками привёл к гибели сотен наших мирных граждан. Очевидно, в Тбилиси рассчитывали на блицкриг, который поставил бы мировое сообщество перед свершившимся фактом. Это была не первая попытка. В 1991 году президент Грузии Гамсахурдия с призывом «Грузия для грузин», только вдумайтесь в эти слова, приказал штурмовать Сухум и Цхинвал. Тысячи погибших, десятки тысяч беженцев, разоренные села. Вот к чему тогда это привело. Именно Россия в тот момент остановила истребление абхазского и осетинского народов. Мы настаиваем и мы будем просить Российскую Федерацию, чтобы оставить и разместить в Абхазии военных, российских военных. Это будет в Гудауте, это будет в Ачимчире, и это, видимо, будет перед зоной безопасности. და აი ამ ნარატივის დეკონსტრუქციის ცდელობები უნდა იყოს, ანუ რაც შეიძლება მეტი გახსნილობა, მეტი თვითონ აი ამ ეგრეთ წოდებული საზღვრების, ხო, საოკუპაციო ხაზების გახსნილობა, მეტი მისვლა-მოსვლა, მეტი ჩართულობა, რომ რიგითმა ადამიანებმა იცოდნენ, რომ თბილისში რო ჩამოვა და თქვა კონსერვატორიაში ისწავლის ან უნივერსიტეტში ისწავლის, ეს არნიშნავს, რომ ვიღაცა მას სუდათ მოეპყრობა, ხო? ანუ ეს სამედიცინო პროგრამები ამ მიმართულებით რაღაც ხორციელდება, რაღაც დაბალ დონეზე, დაბალ ცეცხლზე ეს ყველაფერი დუხს. მაგრამ აუცილებლად ჩვენ უნდა მოვამზადოთ გარემო შემდეგი მოცემულობისთვის, რომ როდესაც რუსული ფაქტორი შესუსტდება ან გაქრება, ამ დროს ჩვენ და აფხაზებს უნდა შეგვეძლოს ერთმანეთთან ლაპარაკი, ჩვენ და ოსებს უნდა შეგვეძლოს ერთმანეთთან ლაპარაკი. დღეს რომ გაქრეს რუსული ფაქტორი მთლიანად, არ ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ მოკლევადიან პერიოდში თუნდაც ერთ-ერთზე შევძლებთ კონსენსუსამდე მისვლას.